Mama, მოგილოცა დაბადების დღეს, გილოცა 80 წლის იუბილეს, მინდა იყო გახარებული ბედნიერი ჯამთელი და აი ეს ასაკი ვარ გეტყობა დღემდე. Მინდა რომ აი ეს ასაკი დღემდე იყოს შენთვის აი ყველასათვის მისაბაძი. მისაბაძი, იმიტომ რომ მოგიყურებ დღემდე მგონია რომ შენ დღესაც შეგიძლია რომ იცეკო სცენაზე გამოხვიდე და შენი ეს ხელები გაშალო. დაანახო ხალხსო დღემდე უბერებელი ადამიანი ხარ. ძალიან მიყვარხარ და გისურვებ უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას. და ყოველივე კარგს.